Letztens wieder nur wie Saugrot gehen gassen. Da una gota is principe biro corunda cada vita no tam gen gris bach. Da vi chot magut. Evitoro quella se tsnobili gen grare me amoni sakartveloshi da. Quella sa aks albat nanachi veluri magvalit. Ai პირველ რიგში რაც მინდა მაყალზე რომ თქვა ველური მაყალი ალბათ ყველა შეკვეთრია თქო ბუნებაში აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ისეთ რაღაცას მივაქციოთ ხოლმე ყურადღება აი როგორი ადგილები უყვარს უყვარს მდინარის ხეობები ქვაღორღიანი ადგილები შლამიანი ადგილები ძირითადად იქისდება ველურად. ეს ერთი თავისებურება. მეორე თავისებურება მაყვალის ისაა, რომ მაყვალი მარტო არასდროს არ ხარობს ბუნებაში. ის აუცილებლად რაღაცა ხესთან ან ბუჩქთან არის და იმაზე ადის. აი ძალიან სამწუხაროა, რომ პლანტაციაში როცა აშენებენ ამას. აი მაყვლის ეს ორი თავისებურება არ არის ხოლმე გათვალისწინებული. მაგ პირველი ის თუ როგორი ნიადაგი მოსწონს და მეორე ის რომ მარტო ყოფნა იმას არ უნდა. იდება ხოლმე კუნელზე, აი კუნელის ბუჩქებთან მინახავს ძალიან ბევრი. ჩიტა ვაშლაზე. მურხანზე ამას თმელას ეძახიან დასავლეთ საქართველოში. თლად ვენახივით ლიანა ვერ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ისიც რაღაცნაირად ლიანაა და იმასაც ჭირდება საყრდენად ხე და ეს ხე მარტო საყრდენი არ არის. ეს ქმნის მაყვლისთვის მოჭრილ ადგილს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და გარდა ამისა, აი ამ მცენარეების ფესვებთანაც, როგორც ჩანს, კარგი ურთიერთობა აქვს მაყვლის ფესვებს. აი თუ ვაშენებთ მაყვალს, ძალიან კარგი იქნება, რომ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით რაღაცები გავაკეთოთ აი ამ მაყვლის ბაღში. პირველ რიგში ის, რომ მაყვალიც მზის გულზე არ იზრდება. ის იზრდება რაღაცის ქვეშ. შეიძლება სათითაოდ ყველა ბუჩქს ვერ დაურგოთ. და გამოვიყენოთ ეს ეგრეთ წოდებული შპალერი, რომელზეაც ავაკრავთ. მაგრამ მაინც უნდა შევეცადოთ, რა შეიძლება მიუახლოთ ამ მაყვლის ჩვენ მიერ გაშენებული მაყვლის პირობები იმ პირობებს, რომელშიაც მას ბუნებრივად ველურად მოსწონს ხოლმე. მე მაგალითად გირჩევდით, რომ 10-12 მეტრის დაშორებით აი ამ ნაკვეთზე, სადაც მაყვლის გაშენებას ვაპირებთ, დაგვერგო მაღალი და ნათელი ჩდილის მომზემი ხეები. მაგალითად გლედიჩია, უნაბი. გლედიჩიას რა თქმა უნდა უეკლოს გირჩევთ. ფშატი. აი საქართველოში ველურად იზრდება ერთი ძალიან საინტერესო ფშატი. ფშატი ჩვეულებრივად აი ის რაც მოხავთ ხოლმე მოსავლისთვის არის, სადღაც შეიძლება 3-4 მეტრი სიმაღლის ბუჩქი ან ხე. და აი ეს რაც ეხლა მეგეუბნებით ძალიან მაღალი იზრდება.
Ati 12 metri შეიძლება მეტიც. იამას ეგ რომელი ფშატი? ეს ველური ფშატი არის ეს? ნაყოფიც უფრო მომსხვაა ვიდრე ჩვეულებრივ ველური ფშატებს. მაგრამ აი ეს კარგი თვისება აქვს. ნუ კარგი ამ შემთხვევაში ძალიან კარგი თვისება აქვს, რომ იქნება მაღალი და ზომიერად დაჩტილავს ჩვენ მაღლის ბაღს. გარდა ამისა, გლედიჩიაც და ეს ფშატის ორივე ძალიან აქტიურად აგროვებენ ნიადაგში ატმოსფერულ აზოტს. დარგვისას კარგი იქნება. ეს რა თქმა უნდა შრომასთან და ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ თუ ორმოებში ჩავყრით ღორღს, იმიტომ რომ მაყვალს აი ესეთი ნიადაგი მოსწონს. შემდეგ როგორ უნდა ვიზრუნოთ ახლა ნიადაგზე, ამ მაყვლის ბაღში? მაყვლის ბაღში მსხვილფეხა საქონლის ჩაყვანა, ჩაშვება არ იქნება გონივრული, იმიტომ რომ შეგვიჭამს ის ბოთლებს და აზიანებს ერთი სიტყვით ამ ჩვენ მცენარეებს. მაგრამ ძალიან კარგად შეიძლება კოჭების ჩაშვება, მაგალითად. ძალიან კარგად შეიძლება ფრინველები, ბატის გაგემართოსლება. ქრისტიანია, ჩვენ თქვენ შემოგიერთდით. კატმების ჩაშვებაც კი შეიძლება, ოღონდ აი როცა სიმწიფეში შევა ეს ჩვენი მაყვალი, მაშინ მოგვიწევს ხოლმე ნაკვეთიდან გამომყაროთ. ეხლა რაც შეეხება ნიადაგის დატარვას, თუ ჩვენ გაუშვებთ იქ ბალახს, რაც ჩემი აზრით აუცილებლად გასაკეთებელია, მაშინ მეტი ზრუნვა ნიადაგის ნაყოფიერებაზე შეიძლება აღარც კი იყოს საჭირო. აი ნებისმიერი ბალახი, რომელიც თავისითაც ამოვა ეს ნაკვეთზე, ის კარგია. მაგრამ თუ მაინც გვინდა, რომ მაგალითად პარკოსანი ბალახები იყოს უფრო მეტად ნაკვეთზე, მაშინ შეიძლება ოქტომბრის ბოლოს მოვაგნიოთ ხოლმე სამყურას თესლი, მაგალითად ან ცერცველასი ან რაიმე ისეთი პარკოსანი ბალახის, რომელიც ძალიან მაღალი არისდება და რომელიც მერე არ გახდის, არ დააყენებს იმის აუცილებლობას, რომ გავთიბოთ. თუმცა გათიბვაც არ არის ახლა ესეთი დიდი და აუტანელი შრომა. აი ბატები მაგალითად თუ იქნებიან ნაკვეთში, აი ამ ბალახის საფარის სიმაღლეს ძალიან კარგად დააყენებენ ზომაზე. თუმცა იქ აუცილებლად გამოჩნდება ისეთი ბალახებიც, რომელსაც ბატები არ მიირთმევენ და ამიტომ შეიძლება ისინი ზომაზე მეტად გაიზარდონ, იმაზე მეტად უფრო სწორად, რაც ჩვენ არ მოგწონს. მაგრამ ნუ მაშინ მოგვიწევს ამათი გათიბვა. რა თქმა უნდა, ნათიბი უნდა დარჩეს ნაკვეთში. არაფრის გატანა არ ღირს. აი ამ შემთხვევაში რა მოხდება ახლა ნიადაგზე? უბრალოდ ნუ ჯერ ერთი, ნიადაგის მიკროორგანიზმებს აქვთ საკვები, იმიტომ რომ ის გათიბული იქნება, თუ თავისი ჩაწოლილი და ჩამკვდარი ბალახი დარჩა ნიადაგის ზედაპირზე. ის ჩამოცვენილი ფოთლები, ხეები, ვახსენეთ ხო,
ისიც დარჩანია და გზე. ამ აყვალსაც ხოსვია ფოთლები, ესეც დარჩანია და გზე და პირზე. და ყველაფერი ეს ჯერ პირველად არის ამ მიკროორგანიზმების საკვები. და შემდეგ, როდესაც ისინი გადაამუშავებენ ამ ორგანულ ნარჩენებს ჰუმუსად, მერე უკვე ესენი არიან მცენარეების საკვები. და ყველაფერი თავისთავად მოხდება, არც ერთი სასუქის ჩატანა არ დაჭირდებათ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ ვერ მოახერხებთ, რომ მთელი წლის განმავლობაში გყავდეს იქ რაღაცა ცხოველი, 3-4 თვე მაინც ეს მოახერხოთ. აი მაგალითად, როცა მაყურის მოსავალს ავიღებთ, ჩაუშვათ იგი კოჭები ამ ნაკვეთში. და იყვნენ იქ. იცით, ეს ნაკელი ცხოველების იქნება თუ ფრინველების, ძალიან მნიშვნელოვანია. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი საკვებ ნივთიერებებს შეიცავენ, არამედ უფრო მეტად იმიტომ, რომ ისინი შეიცავენ ძალიან ბევრ მიკროორგანიზმს, რომელიც პრაქტიკულად იგივეა, რაც ნიადაგის მიკროორგანიზმები. ზუსტად ისინი, რომლებიც ორგანულ ნარჩენებს გადაამუშავებენ ჰუმუსად. ერთი და მეორე ის, რომ აი ამ მცენარეებს მიეხმარებიან საკვები ნივთიერებების ათვისებაში. ეს გვახსოვს ალბათ ხო, როგორ ხდება მცენარე ფოტოსინთეზის გამო, ფოტოსინთეზის წარმოების უნარის საშუალებით აგროვებს შაქრებს, და ამ დაგროვილი შაქრების 20%-ზე მეტი შემდეგ არის გაცვლილი ამ ნიადაგის მიკროორგანიზმებთან. ამ ნიადაგის მიკროორგანიზმებს და სოკოებს არ აქვთ ფოტოსინთეზის წარმოების უნარი. ამიტომ მათ არ აქვთ ეს შაქრები, რაც ძალიან ჭირდებათ. და ესენი აი ეს ერთმანეთს უცვლიან იმას, რაც სჭირდებათ, იმაში, რაც აქვთ. თუ ეს ყველაფერი დავიცავით, ძალიან დიდი შანსია, რომ ნაკვეთში გავაჩინოთ თხის კონდენსატი. ხამის კონდენსატი უეჭველად გაჩნდება. ხამის კონდენსატზე მე არ მისაუბრია, მე მგონი სათანადოდ. ეს არის, როდესაც აი ამ მკვდარ ორგანულ ნარჩენებზე, რასაც მულჩსაც ეძახია. მულჩი შეიძლება იყოს ორგანული და შეიძლება იყოს არაორგანული. მე არ გირჩევთ, რომ თქვენ ნაკვეთში არაორგანული მულჩი გამოიყენოთ. არაორგანული მულჩი არის, თქვათ, ათასნაირი ცელოფანი არის სპეციალური. შეიძლება ბეტონიც კი დაასხათ და ასფალტიც კი დაასხათ და ესეც მულჩია. და ესეც მუშაობს. მაგრამ ბევრად უკეთესად მუშაობს ორგანული მულჩი. და ის უგულებელი აი თუ გაგჩენიათ ესეთი შეკითხვა, რომ რატო გზნობენ თბილისში თავს ხეები კარგად? ზუსტად ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის, რომ ისინი არიან დამორჩულები ასფალტით. გაჩენებით კარგად იგზნობენ თავს, რომ ისინი ორგანული მულჩით იყვნენ დამორჩულები, მაგრამ ესეც თავის საქმეს აკეთებს. რა საქმეს აკეთებს? ერთი რომ არის კარგი თერმოიზოლატორი, იცავს ნიადაგს გამოშრობისგან, ის რომ აი ამ ასფალტის საფარის ქვეშ ძალიან კარგი პირობებია ნიადაგის მიკროორგანიზმების გასამრავლებლად,
ეხლაც და მეშინია ისე არ გაომივიდეს რომ გირჩევთ თითქოს რომ მაყლის ბაღში ასვარტი დავასხათ, არა ბატონო, მაგრამ ნუ ესეც გასათვალისწინებელია რომ არა ორგანული მუტაცია შეუძლია ბევრი კარგი საქმის გაკეთება. და იმას ვამბობდი ახლა რა არის ეს ხამის კონდენსატი. აი ასვალტის შემთხვევაში ნიადაგიდან წყალი საერთოდ ვერ აორთქმდება. ასვალტი არ ამოუშვებს. აი ორგანული მულჩის შემთხვევაში წყალი აორთქმდება რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ორთქლის დიდ ნაწილს დაიჭერს ეს ორგანული ნარჩენები. ჯვარი წარმოიქმნება ხოლმე, აი როდესაც დილა იწყება, ხამე მთავრდება და დილა იწყება. ეს ყველაზე ცივი ნაწილი ღამის. ამ დროს ნიადაგი ჯერ კიდევ თბილია, იმიტომ რომ წინა დღის განმავლობაში ისწრებოდა და ამ თბილი ნიადაგიდან ორთქლდება წყალი. და თუ რამე ცივს შეეხება, იქვე ხდება ამ წყლის კონდენსირება, ანუ წყლის ვეთების წარმოქმნა. თუ ეს მოხდა, ეს წყლის ვეთების წარმოქმნა მოხდა ფოტონზე, ჯერ ერთი ის, რომ ფოტონიდან აორთქლდება ეს წყლის ვეთები და ატმოსფერო შეუერთდება და ჩვენ ნიადაგს დააკლდება, და მეორე, რომ აი ამ ცვარში, რომელიც მცენარეების ფოთლებზე წარმოიქმნება, ძალიან დიდი არის შანსი სოკოვანი დაავადებების გაჩენის. და თუ ჩვენ დამულწული გვაქვს კარგად ნიადაგი, მაშინ აი ეს გამოწვეთვა ხდება ამ მულზე, რომელიც ნიადაგის ზედაპირთან ახლოს არის, და ამიტომ ამ წვეთების უმეტესი ნაწილი ისევ ნიადაგს უბრუნდება. თუმცა არ უნდა გადავაჭარბოთ ამ მოვლენის შეფასებაში. მულჩი ნიადაგს ვერ დაიცავს გამოშრობისგან. ის შეამცირებს ამ გამოშრობას, ძალიან შეამცირებს. მაგრამ ეს არ არის აბსოლუტური დაცვა. თუნდაც იმიტომ, რომ დღის განმავლობაში მულჩიც გაცხელდება და არანაირი კონდენსირება ამ მულჩზე არ მოხდება. რაც კი აორთქლდება ნიადაგის ზედაპირიდან, გაივლის ამ მულჩის ფენაში და შეუერთდება ატმოსფეროს. მაგრამ აი ეს მეორე ცოცხალი ბალახი, აი იქ ხდება პრინციპულად განსხვავებული ამბავი. იმის გამო, რომ იქ ფოტოსინთეზის პროცესი მიმდინარეობს, მუდმივად გრილდება ამ ბალახის ქვეშ ნიადაგის ზედაპირი. და იქ ის კი არა მხოლოდ რომ ნიადაგიდან აორთქლებული ორთქლი, არამედ ატმოსფეროში არსებული ორთქლის დიდი ნაწილიც, როგორც კი იქ მოხდება, იქვე გამოიწვეთება და მოლწავს ჩვენს ნაყოფს. ამიტომ მე ძალიან გირჩევთ, რომ დააფასოთ აი ამ ცოცხალი ბალახის საფარის მნიშვნელობა. ძალიან ბევრ ვიდეოს უყურებ ხოლმე მე. ძალიან ბევრ ციგნს ვათვალიერებ, კითხულობ. და ამაზე ძალიან ცოტა არის ხოლმე ლაპარაკი. აი არის ხოლმე ნაჩვენები თქვათ, ესეთი ძალიან კარგი ბაღი, ბოსტანი. და იქ რიქთაშორისები არის მოტიტულებული. მოტიტულებული რა შეიძლება იყოს, დაფარული რაღაცა მკვდარი ორგანიკით ან რაღაცა სხვა რაღაცით, მაგრამ ცოცხალი ბალახის საფარი არ არის ხოლმე, და რატომ არ უნდა იყოს? ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ დავიჭიროთ ატმოსფერული ნახირბადი და ის ჩვენს ნაკვეთზე დავტოთ. მართალია, ბალახის მიერ დაჭერილი ნახშირბადი
უშუალოდ ჩვენს მოსავალში არ გადადის. ვთქვათ, როდესაც მაყვალი იჭერს ამ ნახირბაც, დიდი ნაწილი ამ დაჭრილი ნახირბადისა შაქრად გარდაქმნილი, მერე ნაყოფში გადადის და ის არის ზუსტად რაც ჩვენ გვინდა. და ეს ბალახი თითქოს ესე პირდაპირ სარგებელს არ გვაძლევს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან დიდ სარგებელს გვაძლევს. იმიტომ რომ ნიადაგის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უზრუნველყოფს. და თუ იქ რაღაცა ცხოველი ცხოვრობს ჩაშვებული, მაშინ ამ ცხოველის საკვებიც არის და რა თქმა უნდა კიდე დამატებით სარგებელსაც გვაძლევს. ახლა ისევ ამ მაყვლის ბაღის მოწყობაზე დაუბრუნდები საუბარს. გარდა იმისა, რომ 10-12 სანტიმეტრის, სანტიმეტრის კი არა, მეტრის დაშორებით აი ამ დიდ ხეებს დავრგავთ, ჩვენ შეგვიძლია დაურგოთ თვითონ მაყვლის ძირებს, დაურგოთ რამოდენიმე ესეთი კარგი, ამ შემთხვევისთვის კარგი ბუჩქოვანი მცენარე. რომელია ეს? მაგალითად შებერდია. ეს სამცენარე ესე ცოტა ადრე ვახსენე. თვითონ ეს მცენარეც არის ძალიან გემრიელი კენკრა. გარდა ამისა ის ძალიან თაფლოვანი მცენარეა. არის აზოტფიქსატორი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგად გამოდგება მაყვლის სახდენად და ძალიან კარგად აწვრება ამაზე ეს ჩვენი მაყვალი. შეგვიძლია გამოვიყენოთ ჯონჯოლი. ასევე კუნელი, კუნელი გაგვიჭირდება რომ გამოვიყენოთ, რადგან ძალიან ნელა მზარდია და პრაქტიკულად ძალიან ძნელი იქნება ამის გამოყენება, მაგრამ შეიძლება იშოთ სადმე უკვე გასდილიეს კუნელი და ის დარგოთ. კარგი იქნებოდა ალუბალიც, უბრალოდ ის ალუბალი ფესვებით მრავლდება ძალიან და შეიძლება ამის ამონაყარებმა ძალიან შეგაწუხოთ. აკაცია ძალიან კარგია, თუმცა ისიც იმის გამო, რომ ძალიან ისე ხშირი ამონაყარი იცის, შეიძლება არ მოგინდეთ ესეც. თუმცა რა ვიცი, მე პირადად ახლა მაყვლის ბაღში აუცილებლად გავაშენებდი აკაციას, განსაკუთრებით იისფერ აკაციას, რომელიც მთელი წლის განმავლობაში ყვავილობს. ტეტრაკაციაზე ბევრად უფრო დაბალი ხე იზრდება, უფრო ბუჩქი შეიძლება დავარქვათ ვიდრე ხე. და მთელი წლის განმავლობაში ყვავილობს. ახლა თუ კი მეკუთკრეობასაც მისდევთ და რატომაც არა, თუ კი გაქვთ ნაკვეთი და ზედ გაქვთ გაშენებული რაღაცა იყოს ეს დაბლოვანი მცენარეებიც, რატომაც არა. და დაბლოვანი მცენარეებით ყვავილობენ ისეთ დროს, როდესაც სხვა მცენარეებმა დაამტავრეს ყვავილობა. აი ივლისი, აგვისტო არის ხოლმე ძალიან რთული ფუტკრისთვის და ამიტომ უცევთ ხოლმე მერე მთავარობა. და თუ ესეთი მცენარეები გვექნება, რომელიც აი ესეთ დროს ყვავილობს, მაშინ შეიძლება მთავარობა არც კი დაგვჭირდეს. აი გლედიჩია, უნაბი, აი ნამდვილად ასეთები არიან. აი ეს იისფერი აკაციაც ასეთია. კიდევ ერთი, რომ როდესაც კენკრის ბაღს აშენებთ, აი მაგალითად თუ გაქვთ გადაწყვეტილი მაყვლის ბაღის გაშენება, მარტო ერთი სახეობის კენკრაზე მოიფიქრებთ. ხო მართლა ახლა დაიწერა აქ, რომ მალე გაითიშება, მაგრამ არაფერი ხო, ესე თავიდან შემოვარდ ჩეულებრივად, როგორც კი გაითიშება. აი ძალიან გირჩევთ, რომ
ამ კენკრის ბაღში გამოიხედა. მაგალითად ისეთი მშვენიერი მცენარე, როგორიც არის გოჯი. გოჯი არის ძალიან კარგი. რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი ის არის ძალიან სამკურნალო. მე მგონი მსოფლიოში ყველაზე ძვირი, ძვირფასი კენკრა ეგ არის. ძალიან ძვირი ხის. მაგრამ მთავარი ისაა, რომ ის არის ძალიან სამკურნალო და მიირთმევს თქვენ და თქვენს ჯანმრთელობას ძალიან წაადგება. და მეორე კიდე გოჩა აქვს ესეთი უცნაური თვისება, რომ ყოველი წვიმის ან მორწყვის შემდეგ თავიდან ყავდება. მისთვის გაზაფხულის მოსვლა არის ტოლი იმისი, რომ წვიმა მოვიდა. და ამიტომ ძალიან ბევრ ნექტარს გამოყოფს. რა თქმა უნდა, არც ამას არ გირჩევთ, რომ ძალკე მაგალითად 1 ჰექტარი გოჯი გააშენოთ, მაგრამ ისე რომ აი დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ, 1 ჰექტარი გოჯი იძლევა 800-დან 1000 კილოგრამამდე თაფლს. ამიტომ ნამდვილად არაფერს დაკარგავთ, თუ გოჯებიც გამოერევა ამ დღეს მაყურის ბაღში. კიდევ არის რამდენიმე ისეთი კენკრა, რომელზედაც სამწუხაროდ ცოტა ლაპარაკობენ საქართველოში, მაგრამ რომელიც მე მგონი რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე აი ახლა თავიდან რომ შემოვალთ, მერე გავაგრძელებ საუბარს. ეხლა დაწყება არ ღირს, იმიტომ რომ ალბათ ერთ წუთში გაგვეთიშება და გაგვეთიშება ხო? გია, მე მგონი 5-5 წელია, 5 წუთში გაითიშე. მაშინ ძალიან კარგი, მაშინ მოვასწრებ. მაშინ არის ერთი ძალიან კარგი მცენარე, რომელსაც ქვია კუმი. ვინმე სხვა არ გაგიკიათ ეს მცენარე? კუმი. გაიგონეთ თუ ვერა? გუმი, არა გამიგია ესეთი. ხო. ეს არის წარმოშობით იაპონიიდან და შეიძლება ჩინეთი და კორეა და ესეთი ქვეყნები ველურად იზრდება. იაპონიაში ამას ეძახიან თხეკრძელობის კენკრას. იქ ძალიან პოპულარულია და ითვლება, რომ აუცილებლად ადამიანმა ეს ბევრი უნდა ჭამოს. ძალიან გემრიელი, ნუ მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მეგემრიელება ნაყოფი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ პარკოსანი არ არის, აზოტსაც ძალიან აქტიურად აფიქსირებს ნიადაგში. ძალიან სურნელოვანი ყვავილი აქვს და ძალიან თაფლოვანია. და იზრდება დაახლოებით 2 მეტრის სიმაღლეზე. მე ადრე ერთი 20 წლის წინ თუ უფრო ადრე კიდე ერთმა ჩემმა მეგობარმა მაჩუკა ეს ერთი ნერგი და სახელი არ იცოდა უფრო იმან ეს ამ გუმის და უბრალოდ ძალიან მომწონდა და ამიტომ ძალიან პატივისცემით ვექცეოდი. მერე ცოტათი გადავამრავლეთ. არც ისე ადვილად მრავლდება, იმიტომ რომ მისი კალამი საკმაოდ ძნელად ფესვიანდება. მაგრამ შეიძლება, თუ მე ვინმეს ეგეთი ინტერესი გაგიჩნდებათ, შემიძლია მე ამაზეც აგიხდათ, როგორ მოახერხოთ რომ ეს კალმები წარმატებულად დავაფესვიანოთ. მოკლედ აი ამ მაყურის ბაღში გირჩევდით გოჯის და გუმის შერევასაც. გოჯაუს კიდე ერთი ძალიან საინტერესო თვისება. ის არამარტო ადამიანებისთვის არის ესეთი სასარგებლო. აი თუკი მაგალითად ქათამი ამის ფოთლებს ჭამს, უბრალოდ თუკი ეზოში დგას ეს და ქათამი შეუძლია რომ ის მოციცქნოს ხოლმე.
ჭირი აღარ უჩდება კაცებს. ძალიან სამკურნალო არის, არა მარტო ნაყოფი. აი ამ კოჭის ბოთლებსაც ძალიან აქტიურად იყენებენ ჩინეთშიც, იაპონიაშიც, კორეაშიც. ჩაიში აუცილებლად ურევენ, უმეტეს შემთხვევაში მათ ჩაიში არის შერეული აი ამ კოჭის ბოთლებიც. გებრიელი ნამდვილად არ არის კოჭი, არც ნაყოფი და არც ბოთოლი, მაგრამ იმის გამო რომ ძალიან სასარგებლოა, აი შეიძლება უბრალოდ იმიტომ გქონდეთ რომ ეს ბოთლები მოკრი ბოთლები და ჩაის დააყენებთ, ისიც გაუღიოთ. გია, რა პროპორციით უნდა აი ეს კოჭის და გუმის შერევა ნაყოფში? აი მაგალითად აი ესე რომ ყოველი მესამე მაყურის მერე ან კოჭი ან გუმი, მაგალითად ვამბობ, ლევან. არ არის აქ ესეთი დოგმები, რომ კიდე თუ არის ან ასეკენი ან ისე. რა თქმა უნდა, თუ კი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მაყურის დიდი მოსავალი გქონდეს, მაშინ სხვა რაღაცეებისთვის გაგვიჭირდება ადგილის დათმობა. და შიგა და შიგ მაინც შეურიოთ. ეს ძალიან ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს ეს შერევა. ჯერეთი თუ რაიმე დაავადება ან მაუნებელი გაუჩდება მაყალს, კი ეხლა ისეთი შევია, რომელსაც ეს თითქმის არ აზიანებს, მაგრამ მაინც აი ეს სხვა მცენარე ამას გააჩერებს. მაყლიდან მაყალს ადვილად გადავად დაავადებას და მაუნებელიც. აი მაყლიდან გუმზე ან მაყლიდან კოჭზე მით უმეტეს არ გადავა. ვერ გადავა, განა არ გადავა. ამიტომ აი ეს როგორც ახლა აი ამ კარანტინში რომ დაამოაგდო რაღაც ელემენტი დამავრცელებელი და ეს ძალიან აფერხებს ამ ეპიდემიის აფეთქებას. ეპიდემია მარტო კორონა ხო არ არის, ეპიდემია ის. ეს პროპორციები გავიგე, ესე იგი მონოკულტურაც გამოირიცხება. ისედაც გამორიცხულია, იმიტომ რომ აქ ჩვენ დარული ხეები, იქვაქ შებერდი და სხვა ბუჩქები, რომელსაც ავაყოლებთ ამ მაყალს, იქვაქ ბალახის საფარი. მონოკულტურა ჩვენთან ისედაც ვაშენებთ ბარიერებს, რომ დავადებები და არ ვრცელდებოდნენ ადვილად. ეხლა კიდე ერთი შეიძლება ცოტა მოულოდნელი გაგრძელება ამ ყველაფრის. აი წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ გაშენებული ეს მაყურის ბაღი, ჩვენურად მუშაობს ყველაფერი, გადასარევი მოსავალიც გაქვთ, მაგრამ აი როგორც ეხლა აი ესე ან კორონამ ამ ახალმა ჯანდაბამ კარანტინი საუცილებლობა გააჩინა და რა უნდა უკნათ ამ მაყალს? რა თქმა უნდა არის გამოსავალი, რომ დავჭიროთ ეს, თუ კი გვაქვს საჭირავი, თუ არა გვაქვს მოვაწყოთ კუსტარულადაც შეიძლება ამის გაკეთება. იქნება კიდევაც ხო სწრაფად. კი, მაგრამ თუ კარანტინში ვართ, ახლა ამ მაყურის ჭამით ძნელია რომ თავი გაიტანო და ამიტომ აი ამ ნაკვეთში ჩართულ ცხოველებს და ფრინველებს კიდე სხვანაირადაც შეიძლება შევხედოთ. შეიძლება ეს მაყურის ბაღი მაყურის გარდა კიდე ძალიან ბევრ კვერცხს გვაძლევდეს, ბატის და იხვის კვერცხს. შეიძლება ეს გვაძლევდეს საკმაოდ ხორცს, იმიტომ რომ იქ თქვა დადიოდნენ იმერული ცხვრები და კოჭები. იმერული ცხვარი ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი განძია ჩემი აზრით ჩვენი ქართველების, იმიტომ რომ ძალიან კარგი თვისებები აქვს, არის უფრო მომცრო ვიდრე ჩვეულებრივი ცხვარი. ეზოს ზღვარზე ძახიან. ის არასდროს
არ ფიქრობდა არავინ იმის თამარობაზე, როგორც ახლა ჩვეულებრივ ვთქვა, თუ სხვას სამთრის საზოულებზე, მე ზაფხულის საზოულებზე გადაიყვანე გადა. არ ამაზეც არ ჭირდება. ძალიან კარგად გააქვს თავი ესოს პირობებში. მიირწმევს ბალახსაც, მიირწმევს ჩამონაკაცსაც ხის. ძალიან ადვილი შესანახია. მრავლდება ძალიან კარგად. წელიწადში ერთი დედა ცხვარი ხუთ მათგანს იწყება. და არის ცოტა ხო? მე მყავდა ეს და იმიტომ ვიცი რა. ძალიან კარგია. თანა ის რა საკეთებს, ეხა ცხვარმა არ იცის, მაინდამაინც ხმიაობა ბალახის. პრაქტიკულად ყველანაირ ბალახს ჭამს, კინჯარსაც მათ შორის. და ძალიან კარგად შეიძლება ამის გამოყენება. ბალახის საფარის სიმაღლესაც ჩვენებრად გააკონტროლებდით. ოღონდ ამ შემთხვევაში დაგჭირდებოდათ ნუ მინიმუმ 4 ნაკვეთად ამ თქვენი ლიაი ნაკოთის დაყופה რომ ეს მორიგიობი ჯერ ერთში ყავდეთ და იქ არ მიიყვანოთ ნიადაგის მოშიშრებამდე საქმე და მალევე გაიყვანოთ მერე მეორეში და ეს მორიგიობი შემოატაროთ მთელი ნაკვეთი და თან მიიღებდით შესაძლოა მაყოლზე არანაკლებ შემოსავალს აქედან. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ აი ვახსენე რამოდენიმეჯერ კოჭები. ესენი ნიადაგში მცხოვრებ მავნებლებს გაანადგურებენ. ჩვენი ხათრით კი არა, არა იმათ უყვართ ისინი და შეჭამენ ამიტომ. აი არა მარტო მცენარეული საფარის მრავალფეროვნებაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ ნაკვეთში. არამედ მათში შეშვებული ცხოველების და ფრინველების მრავალფეროვნებაზეც. მარტო ქათმის ან მარტო ბათის ან მარტო იხვის შეშვებას ჯობია რომ აი აქაც ესე ცოტა ქათამი, ცოტა ციცარი. აი ციცარია, ძალიან ესეთი მტაცებელია. ის ძალიან აქტიურად განადგურებს ბევრ მავნებელს. იქ ცხვარი, იქ გოჭი. და ციცარზე წავიკითხე დღეს მოვისმინე, აღარ მახსოვს, ანუ ძალიან კარგი ის ხონია, ანუ კიდე ასევე ამცნობს სხვა ადამიანს, ვინც აკეთებს რამე დაავადების შესახებ. აი ეგ არ ვიცი რა თქმა უნდა ალბათ ვერ არ ეწერა ეგ მაგრამ ესეთი რაღაც ეწერა რომ ანუ კი როგორც ჭამს ასევე მე მგონი სწორად გავიგე რომ შეიძლება იმ დაავადებას არ ვიცი და გებულობო რა ესე ამ მაგალითად ხო არ ვიცი ხა მე ცოტა ვერ წარმოვიდგინე მაგრამ ხო რა რაც ვიცით დანამდვილებით რომ ციცარი არის ძალიან კარგი ესეთ აგრესიული მტაცებელი და რო ის აუცილებლად ბევრ წერს განაზგურებს. Ну, სამწუხაროდ ეს ციცარი გაგვინაზგურებს ხულიკებს და კომბეშოებსაც. რაც არც ისე კარგია შეიძლება, მაგრამ მაინც კარგია, იმიტომ რომ იქ ეს თანასწორობა დამყარდება. სამაგირო გველებსაც ანადგურებს, ვისაც გველების ეშინია, შვენიერი. ხო, კი, ცხარი პრაქტიკულად გველი არ იქნება. კი, მართალი ხარ, კი, მართალი ხარ. თუმცა გველი ისედაც არ გაჩდება. თუკი ის ბალახოვანის საფარი არის კარგად მოვლილი, კარგად მოვლილი შემეგულის ყოფილი, ზომიერად გადაწოვილი, ზომიერად როგორ. თუ იქ მარცვალი არ მწიფდება და თუ იქ თაგვის საჭმელი არ არის, მაშინ გველსი არაფერი არ ესაკმება. ვიდრე გველმა თავი უნდა ჩაოს. თუმცა ციცარიც არ გაწყვეს, ესე ვთქვათ, დამატებით დაზღვევად ამ საქმეში.
აი მაყვლის ბაღზე მე პრაქტიკულად დავამთავრე საუბარი და მე მე იმედი მაგრამ რაღაცა კითხვები რომელიც შესაძლოა გაგიშთათ ეს ამას და დასვამთ მაგრამ მანამდე მინდა კიდევ თქვა ერთ ძალიან კარგ კენკრაზე მინდა რაღაცა თქვა რომელიც საქართველოში არის უცნობი პრაქტიკულად არა და კანადაში მაგალითად კანადაში იმას ძალიან აქტიურად ამრავლებენ ამ კენკრას და თვლიან რომ ეს იმ ძალიან პოპულარულ ლურჯ მოცვზე უფრო სასარგებლოა და ამიტომ ძალიან აქტიურად აშენებენ ამ ცენარეს. ამ ცენარეს ქვია ქართულად ცხრა ტყავა. ველურად ისდება საქართველოში, მაგრამ ეს ცხრა ტყავა არ გამოდგება საიმისოთ, რომ მისი ბაღი გავაშენოთ. არის ძალიან კარგი ჯიშები ცხრა ტყავასი. ჩიმბირული არის ძალიან კარგი ჯიშები აგრეთვე კანადური. შოვნა არ იქნება ადვილი. შეიძლება დაგვჭირდეს გამოწერა ან რუსეთიდან ან კანადიდან ან უკრაინიდან. უკრაინაში არის შესული ამ რუსეთიდან და უკრაინაში უფრო შეიძლება აი ამ ცენარის კარგი ჯიშები შოვნა. რუსულად ამ ცენარეს ეძახიან ჟიმოლოს და ინგლისურად ანიბერის. შეგიძლიათ მე ნახოთ ინტერნეტში ინფორმაცია. აქვს კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისება. ამ ლურჯი მოცვის გაშენებას ჭირდება მშავე ნიადაგები. ამიტომ ყველგან ის ვერ გაშენდება და აი ამ რაკიან ამ ჩვენ ცხრა ტყავას ანიბერის ნეიტრალურ ნიადაგები მოსვას და პრაქტიკულად ყველგან შეიძლება რომ გაშენდეს. აი მე გირჩევდით რომ თქვათ იქ მაყვლის ბაღსაც თუ გაშენებთ იქ რამდენიმე აი ეს სცენარიც დაკვეთ. უყოდა აქვს ახალ თავისებურებებით. კარგიც და ნუ არც ისე კარგიც. პირველი კარგი თავისებურება ის არის რომ ძალიან ადრე ყვავილობს და ძალიან ადრე მწიფდება. მარცხზე ადრე შემოდის. ძალიან თავისებური გემო აქვს, მაგრამ მე მაგათა ძალიან მომწონს. მეორე არც ისე კარგი თავისებურება ის არის, რომ რამდენიმე ძირი უნდა იყოს ერთმანეთის ახლო-ახლო დარგული და თან სხვადასხვა ჯიშის, რომ ნაკოფის წარმოქმნის პროცესი კარგად წარიმართოს. აი ამის შოვნა შეიძლება საკმაოდ კარგად ფესვიანდება კალმებიც მისი. აი თუ ვინმე შეგიძლია თქვათ, რომ ანასეულში მოხვდეთ, იქ არის დიდი სანერგე მეურნეობა და იქ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, აქვთ რამდენიმე აი ამ ცხრა ტყავას რამდენიმე ჯიში. უკრაინიდან შემოტანილი ეს რა თქმა უნდა ციმბირულს ვერ შეეტრება. ციმბირში არის სამშობლო ამ სცენარის და ამიტომ იქ ძალიან კარგი ჯიშებია. და მე თან იმუშავეს ამაზე რუსმა აგრონომებმა. ისინ ძალიან მაგრები არიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში. და ნამდვილად ძალიან კარგი ჯიშები აქვთ. ხო, ნუ ეს ისე. ხო, კიდევ ერთი რამე აი ამ ცხრა ტყავას შესახებ. პრაქტიკულად ნებისმიერ ყინვას უძლებს. ამიტომ თუ ვიღაცას აქვს ნაკვეთი მაგალითად ჯალახეთში ან ხევში ყაზბეგთან სადაც პრაქტიკულად ვერაფერი ვერ მოხავს კენკრის ნაირი. აი იქ ეს არის შეიძლება ითქვას ხსნა. თუ ამიტომ შეიძლება ძალიან სერიოზული შემოსავალიც მიიღოს ადამიანმა.
თქმა უნდა ამის გაყიდვა გაჭირდება საქართველოში, სანამ ეს კულტურა არ გახდება ცნობილი და სანამ ხალხი არ მოიწონებს. მაგრამ ვფიქრობ, რომ ამაზე ფიქრი ჯობია, რომ დავიწყოთ და ბევრი არა და ცოტა მაინც გავაშენოთ, ისე რომ რამდენად მჟავიანი ნიადაგი, ანუ აი მჟავიანობაზე რო იყოს და დაახლოებით ესე რა ვთქვათ, აი 7-8% რო იყოს საკმარისია და კიდევ ერთი კითხვა, ანუ ვერ გავიგე რა. ჯოლოზე უნდა რო ვთქვათ რამე. ერთი ორი სიტყვა. კი, აი ხომ გითხულობ მეც, მადლობა მირზე, იმიტომ რომ მჟავიანობა აი დაახლოებით რამდენი უნდა იყოს საკმაოდ მჟავიანი თუ ის, აი ხომ მე ვიცი რომ სიტყვას რატო მაინტერესებს, ის იქ არის სადღაც 7-8% მჟავიანობა რა კახეთში და ეცი რა, მე ვერ ვიგებ ნიადაგის მჟავიანობა პროცენტებში როგორ იზომება. ამას ვერ ვიცი აგეთებდა, მაგრამ თუ არ არის ნიადაგი მჟავე იქ, უბრალოდ არ ხარობს ეს ლურჯი მოცვი და არც ერთი მოცვი. ეხლა ჟიმოლოს არის ცხრა ტყავო შეკითხვა და კი ბატონო ზუსტად ეს არის. ჟოლოზე რომ ვთქვათ ერთი ორი სიტყვა, აუცილებლად ეხლავე დავიწყებ, ოღონდ ვერ დაგპირდებით რომ მაინდამაინც ორი გამოვა, ალბათ ცოტა მეტი გავიგე. აიშოლოც ძალიან ადვილი კულტურაა ჩემი აზრით. უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ ის პირობები, რომელიც სჭირდება მას, რომ თავს კარგად გრძნობდეს. იცით, ჩვენ მე ვახსენე რა წინა რომელი ხარ შეხვედრაზე, რომ ჩვენი ნაკვეთი უნდა გადაიქცეს კარგ ეკოსისტემა. უდაოს ეკოსისტემა. რო აპალახდება და გავერორდება ისიც ეკოსისტემა, ყველაფერი ეკოსისტემა. ამიტომ ამას დაზუსტება ჭირდება, როცა ამ ეკოსისტემათ უნდა ვაქციოთ. ჩვენ უნდა გადავაქციოთ ჩვენი ბაღი ისეთ ეკოსისტემად, რომელშიაც ის კულტურა თავს გრძნობს კარგად, რომლის მოყვანაც ჩვენ გვინდა. აი ეს არის მიზანი. რა თქმა უნდა, გაუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ კლიმატური პირობები, რელიეფი უნდა გავითვალისწინოთ, გრუნტის წყლები, რამდენად ღრმად არის ნიადაგის ზედაპირიდან, რაღაცები უნდა გავითვალისწინოთ, ისეთი რაღაცები, რასაც ჩვენ თითქმის ვერ შევცვლით. ეს უნდა გავითვალისწინოთ და თუ არ მოგცემს თქვათ კლიმატი იმის საშუალებას, რომ რაღაც კულტურა მოიყვანოთ, სხვა კულტურაზე უნდა ვიფიქროთ. ჯავახეთში არ ღირს მაგალითად ეხლა, რომ ყურძნის მოყვანაზე ვიფიქროთ. არც ხევში არ ღირს ამაზე ფიქრი, არც დავით ბევრგან არ ღირს ამაზე ფიქრი. მაგრამ იქ უამრავი სცენარია, რომლის მოყვანაც იქ შეგვიძლია და ამაზე უნდა ვიფიქრო და აი იმ ევარჩიოთ მე ამ ჩეთებისგან ის მოყვანაც გვინდა. მე აი ამათვის ხელსაყრელი ეგო სისტემის ჩამოყალიბება უნდა მოვახერხოთ. აი ახლა გადავიდეთ თქვა ჟოლოს შესახებ ვისაუბროთ ცოტა. ჯერ ერთი ის ჟოლო არის მთის და ცივი ადგილების მოყვარული მცენარე. ამიტომ მაინდამაინც კახეთში და ქვემო ქართლში არ გირჩევდით ამის გაკეთებას. განა ვერ მოიყვანთ. მოიყვანთ, მაგრამ მეტი ძვალება დაგჭირდებათ და ხარისხიც ისეთი ვერ იქნება, როგორც თქვა მოვიდო და ფშავში ან ხევსურეთში ან თუნდა ჯავახეთში. ან თიანეთში მაგალითად. მაგრამ თუ მაინდამაინც გვინდა, მაშინ უნდა მოვახერხოთ, რომ აი ზედმეტი სიცხე და ეს ზედმეტი სიცხეები მოვაცილოთ მას. მოვაცილოთ იმის საშუალებით, რომ 10-12 მეტრში კი არ დავრკოთ ის ხეები. არამედ ცოტა უფრო ახლოს, ვთქვათ, 7-8 მეტრში.
რაღაც ესეთები მოფიქრება დაგჭირდება აუცილებლად. ეხლა ისევე როგორც მაყვალი საქართველოში ველურად ძალიან ბევრი განგხვდება. ამიტომ ძალიან ადვილია რომ მივიდეთ და ვნახოთ როგორ ადგილებზე იზრდება. და ეს ბევრი რამეს დაგვანახებს და გვასწავლის. ეხლა იზრდება რაც მე მინახავს. მინახავს ტყეებშიც. ტყის პირებში კი არა. სადაც მზე ბევრი არა, აი ტყეებშიც მინახავს. და მინახავს ტყის პირებშიც. აი ხორღიან ჩამონაშლებზე ძალიან ხშირად შემხვედრია. ეს მთაში. აი ამის გათვალისწინებით უკვე შეიძლება რომ მოახერხოთ და ამშოლოს ისეთი პიროვნების შეუკვნათ. ანუ ეს ქვაღორღისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება არ ღირდეს რომ მთლიან ნაკვეთს ეს ღორღი დავყაროთ, მაგრამ აი როდესაც დაორგავთ, აი ამ ორგოებში აი ნამდვილად გირჩევთ თუ ჟოლოს გავთ რომ ეს ღორღი და ქვიშა და ესეთი რაღაცები ჯაგეყარათ. აი მე ხო რა იქ ბარისახოში ძალიან დიდი საჟოლე იყო, ეხლა იმენი აღარ მოდის და სულ ღორღი იყო. ეს ღორღი რა შეეხმარება ეს ხო? ანუ ფერსი მაგრამ კარგი კარგი. ეხლა უკვე რა შეესაბამება? ჯერ ერთი ნიადაგის რეაქციას განსაზღვრავს ეს. ქვიშიან და ღორღიან ნიადაგზე არის თუთე რეაქცია. ხო, ეს ერთი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ის რომ აი ეს ქვები არის მინერალების წყარო. ბაქტერიების და მიკროორგანიზმების ხელმოკვნების შედეგად გადადის იმ მდგომარეობაში, რომ მერე მცენარემ მისი ათვისება შეძლოს. ანუ საკვები ნივთიერებებსაც ეს აჩენს ამ მცენარეებისთვის. საკვები ძალიან პირობითი სიტყვაა სინამდვილეში. რაც ჩვენ წარმოგვიდგენია კვებაზე მცენარისთვის ეს სხვანაირად არის. მოკლედ მისთვის აუცილებელ მინერალებს იქიდან აიღებს. ეს მეორე. მესამე ის რომ ძალიან კარგად იცავს გადახურებისგან ნიადაგს. თვითონ კი ხურდება ეს ქვადაღორღი, მაგრამ მის ქვეშ არ არის სიმხურვალე, ხო? აი ესეც მნიშვნელოვანია. თუმცა ეს ჩვენთვის უკვე ნაკლებად მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ თუ ბალახის საფარი გვექნება კარგი, იქ ნიადაგის ზედაპირის გადახურება პრაქტიკულად გამორიცხული იქნება. მაგრამ აი ამ ქვიშის, აი მსხვილმარცვლოვანი ქვიშის ან დამტრეული ქვიშის ან ორი შეტანას მე ძალიან გირჩევდით, ვთქვათ. ჟოლოს შემთხვევაშიც და მაყურის შემთხვევაშიც. აი მაგალითად იმას გირჩევდით, რომ აი ბილიკები მოგეწყოთ ქვის. ეს უკვე გააკეთებს ძალიან ბევრ საქმეს. ჯერტი არაგი ტალახიანდი არაგი ტალახიანდებათ მეხი, როდესაც იქ გაივლით და მე ის აი ამ ნიადაგის ეკოსისტემაში ისეთ ფუნქციას აიღებს თავის თავზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მაყურისთვისაც და ჟოლოსთვისაც. აკარი ერთი შეკითხვა ლათინურად როგორ არიოდა? არ მახსოვს სამწუხაროდ, ალბათ რატყავაზე მეკითხება ამ შეკითხვის ავტორი და დავით გაბელაია მოიწერა. მოიწერა უკვე, ხო, ძალიან კარგი. ხო, ძალიან კარგი. მე ვაპირებდი მეთქვა, რომ დავადგენ და ხვალ გეთქვით თქვენ, მაგრამ რა გიხა უკვე გვიპასუხეს.
ისეთი ქვიანი ნიადაგი მაგრჩოლოს ბაღში პირველად გამიხარდა. ხო, ძალიან კარგი ხო. იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ქვიანი ის ნიადაგი თუ აქვს, უზარმაზარ შრომას ხარჯავს და ფინანსებს იმისთვის, რომ ეს ქვა იქიდან გაიტანოს. ხო, და ამ დროს არ არის საჭირო ესეთი რამეების კეთება. შეიძლება პირიქით ისღირდეს, რომ სხვა მხრიდან შევხედოთ და ისეთი რამის მოყვანაზე ვიფიქროთ, რასაც ესეთი ქვიანი ნიადაგი მოსწონს. ყვაყორღის ამაზის სიღრმეს ხომაზე უცხოს ნიადაგში. ესეც ხომ აუცილებელი პირობაა ზოგადად. ყვაყორღმა ჟანგბადის წარმოქმნა შეძლოს ან ატმოსფერული ჟანგბადის ნიადაგში შეტანა არ მგონია ეს, მაგრამ ჟანგბადის ნიადაგში შეტანას, ნუ ატმოსფერული ჰაერის სინამდვილეში, რომელშიც არის ეს ჟანგბადი, სრულიად უზრუნველყოფს აი იმ ფესვების ნარჩენები, რომლებიც ლბებიან და თავის ადგილას ტოვებენ. წვრილ, ხშირად შეუმჩნეველ, მაგრამ ძალიან ბევრ არხს. აი აქ მოძრაობს ჰაერი. ამიტომაც ძალიან გირჩევთ, ძალიან დაბეჯითებით, რომ არ მოთხაროთ ფესვიანად მცენარეები. ხანდახან ეს ბევრად უფრო იოლია მოჭრასთან შედარებით, მაგრამ მე მაინც გირჩევთ, რომ მოჭრათ. თუ მოსაჭრელია მაინც და მაინც მოჭრა და ფესვებს, ნუ შეეხებით. ისინი უამრავ კარგ საქმეს აკეთებენ. მას შემდეგაც, როცა მოკვდებიან და გაიხცნებიან, აი მას შემდეგაც ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებენ. ხო, ყვაყორღის როლი ამ შემთხვევაში ჩემთვის მაინდამაინც გასაგები არ არის. თვითონ ყვაყორღში კი კარგად იმოძრავებს ჰაერი, მაგრამ ფესვები იქ არ არის, ფესვები ამ ფენის ქვეშ არის. ხო, აი ეს აქ შეკითხვას ვკითხულობ და იმიტომ კარგით. ალბათ ძანეთ ახლა სხვა შეკითხვები თუ გაქვთ. 9 წელასთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ. აი იგივე სამკურნალო თვისებები აქვს, რაც მოც, აი თქვა ხედველობასთან დაკავშირებით, თუ ეს კიდე სხვა თვისებების მატარებელია. მე ახლა ასე ზუსტად სამკურნალო თვისებებზე არ ვიცი, მაგრამ რაც ამიკითხავს იქ წერია, რომ ბევრად მეტი სამკურნალო თვისებები აქვს ვიდრე მოც. მე მოც ვიხოვით ევროკავშირის ქვეყანაში, მე მგონი სავალდებულო არ ყველა ბავშვმა რაღაცა საკამდე რაღაცა რაოდენობა ყოველდღიურად უნდა მიიღოს მოცვი. ხო, და აი ასეთივე მნიშვნელოვანი არის ეს 9 დღალაც. და რაც თავარია, იცით როგორია, რომ აი ძალიან ადვილი მოსაყვანია, ძალიან. უბრალოდ ეგ უნდა გაითვალისწინოთ, რომ აუცილებლად სამი ჯიში, მინიმუმ სამი განსხვავებული ჯიში უნდა დარგოთ ახლო-ახლო ერთმანეთთან. ახლო უნდა ახლობით 2-3 მეტრის დაშორებით ერთმანეთისგან. ყველაზე ადრე ყავდება და ყველაზე ადრე ამწიფებს მოსავალს. ბალახ მარცხზე უფრო ადრე შემოდის და ძალიან გემრიელი. ეს ჭტილის მოყვარულია თუ მზის 9 დღალა? არა, ჭრილი არ უყვარს. ჭრილი არ უყვარს. მაგრამ ესეთი ნათელი ჭრილი ვთქვათ, რასაც ფშატი ქმნის ან უნაბი, ხო ამას ნამდვილად არ დაიწუნებს. კურია სამეგროში ლურჯი მოსვის პერსპექტივაზე რას ფიქრობთ პაზონოგია და როგორ რჩევები გექნებათ? ხო, კურია სამეგროში განსაკუთრებით იმ მიწებზე, სადაც ადრე ჩაი იყო გაშენებული, ნიადაგები დამჟავებულია და იქ შეიძლება დიდი არჩევანი სხვა არც არის და ჯობია
რომ ეს ლურჯი მოსვის მოსვის გაშენებაზე იფიქროს ადამიანმა. მაგრამ კულახილად რო გითხრათ, ძალიან არ მომწონს ის, როგორც ხდება მოსვის მოშენება და მოყვანა. ეს არის სრულიად მონოკულტურა და არის სრულიად დამოკიდებული ამ ქიმიურ პრეპარატებზე, როგორც საკვებზე, სასუქებზე, ასე დაცვა ამ მცენარეების. თუმცა ისეთი თონის კულტურა ძალიან მომწონს და ძალიან კარგი მგონია, თუ ამას გააშენებენ ადამიანები. აი ახლა ისე დაიწერა უკვე, რომ 10 წუთი დამთავრდება ჩვენი შეხვედრა, ამიტომ ცოტა დიიქნება აჩქარდეთ თუ შეკითხვები გაქვთ. გამზანოთ. შეიძლება ამ თემასთან არ არის კავშირი, მაგრამ ერთი კითხვა მაწუხებს და თუ გინდათ მე ვილაპარაკო, დავსვავი ამას და თუ გინდათ. კი ბატონო, თქვი. აი ზოგად, ანუ მაგალითად ჩემ შემთხვევაში, რომ ძალიან მინდა იმ ბაღის გადაყვანა, მაგრამ აი ესე მაგალითად, კი ბატონო, დავრგე ფშატი, ბალახი, ნუ ბალახი დავიმორჩილე და მოუარე ბალახს და დავტოვე გავაჩინე ბალახის საფარი, მაგრამ ეს ეხლა მაგ ხელაფართობზე გიამას, ესე რომ ავდგე და გავაჩერო ეს ყველაფერი და მე ეს ესე ხო გამიფუშდება ხო საერთოდ? ესე გამიჭირდება რომ რამე გიპასო ხო? ერთხელ კიდე უნდა ჩავიდეთ იქ და ერთად მოვიფიქროთ რა შეიძლება. თუ შენი ცხოველების ჩართვაზე იფიქრებ, რა თქმა უნდა, ამას საჭიროა რაღაცა ფინანსური დანახარჯები და რაღაცა, მაგრამ შეიძლება ამან დააკომპენსიროს ის, თქვათ, რაც თავიდან შეიძლება რაღაცა გაუგებრობები მოხდეს. არ ვიცი ახლა ეს ძალიან მიჭირს ესე. ხელ შეუწყობს და ბალახის საფარი გავაჩინო და შატი დავრგა და რაღაც ისეთი რაღაცებით ხელი შეუწყო. იცინა არის მირზა, როცა შენ იქ შეგაქ პესტიციდები. იქ ხო მეტიქს არ დაგჭება ხო, როცა მონოკულტურა გაქვს, რას იზავ ხო? მაგრამ როცა ამას აკეთებ, იქ ნიადაგის მიკროორგანიზმები ძალიან ზარალდებია. ამიტომ ის რასაც ახლა აქ ლაპარაკობთ, აი ის კარგი რაღაცები, კარგი შედეგები, რომელიც უნდა მიიღო, იმის ძალიან მცირე ნაწილი შეიძლება დარჩეს. თუდია ეს ხო, მაგრამ შეიძლება ამის გადაყვანა. უბრალოდ ახლა არ გვინდა ეს ჩავიდეთ იქ, როგორც კი გაიხსნება ეს კარანტინები და იქ ადგილზე მოვიფიქროთ რა შეიძლება. ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება. ამ კენკროვანებს აქტიური გასხლა უნდა თუ ბუნებრივად შეიძლება ბუნებრივად უნდა? ეს კენკროვანებს აუცილებლად უნდა გასხლა, მაგალითად ჟოლოს ამონაყრები სულ უნდა მოაცილოთ და თვითონ ჟოლოს მარტო მოცილებაზე არ არის ლაპარაკი, თქვათ რემონტატურ ჯიშებს სხვანაირი გასხლა უნდა. თუ სწორად არ გასხლავთ, მაშინ მოსავლის ძალიან დიდი ნაწილი დაგეკარგებათ. დაგეკარგებათ, რას ქვია, უბრალოდ ვერ მოისხავს იმის ნახევარსაც კი ვერ მოისხავს, რაც უნდა მოესხა. ანუ ამას ცოდნა უნდა. ძალიან ძნელია რომ ესე ლაპარაკით ამის ახსნა შეუძლო. მაგრამ აი როცა დამთავრდება ეს каранტინი და რაღაცა მაშინ შეიძლება რომ ჩემი მეგობრების ბაღში ჩავიდეთ და იქ რამოდენიმე წილი გავსხლათ და გადავიღოთ და გაჩვენოთ ეს როგორ ხდება. ამას აუცილებლად რავაკეთებთ. უდეს პარანტინები და გაიხსნას. გასხლა აუცილებელია. მე დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა. აბა ჩვენ ყველა მინდა დავემშვიდობოთ უკვე ერთმანეთს ხო? დარჩათ რომ.
დამთავრდა ალბათ და დაემშვიდობოთ ხვალ ფიქრობ რომ ვისაუბროთ ვენახის შესახებ. სალამი ხალხო, კარგად იყავით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვენახზე საუბარს, მაპატეთ, ვენახზე საუბარს მოუხდება განსხვავებული სასმისი მარჯვენა ხელში. გაუგებლად, რა თქმა უნდა, აბა ისე. ო, ჩვენ გვეთყვი სატელევიზიოს და ჩვენ კიდე აქედან მოგიჭახუნებთ ეკრანზე. კაი ბატონო. დიდი მადლობა, ხალხო, შედო. აბა დროები, დიდი მადლობა ნახვამდის. ნახვამდის.